საპროტესტო აქცია გამართეს პარიზში მცხოვრებმა ქართველებმა. ნუ დაგვაკარგინებთ სამშობლოს ამოთხოვნით ემიგრანტებმა პარიზში მარსის მოედანზე აქცია გამართეს. აქციის მონაწილეებმა კიდევ ერთხელ მიმართეს საქართველოს ხელისუფლებას და მოუწოდეს აღდგეს მათი კანონიერი უფლებათა. თითოეულ მოქალაქემ მოახერხო არჩევნებში მონაწილეობა და თავისი სამშობლოს პედის გადაწყვეტა. ემიგრანტები მიიჩნევენ, რომ ხელისუფლება მათი საარჩევნო ხმების ნაციონალური მოძრაობის სასარგებლოდ გამოყენებას აპირებს. მე ვფიქრობ, რომ თითოეული ჩვენი ხმის დაკარგვითა და საერთოდ უსამართლოდ ჩატარებული გაყალბებული არჩევნების შედეგია ჩემი და მრავალი ჩემნაირი სამშობლოს მოწყვეტა და უცხოეთში გადახვეწა. ანუ მე ჩემი ხმის დაკარგვით აი ამ ბავშვს უკარგავ სამშობლოს. ანკეტა შედგება პარადოქსული ქვედანაყოფებისგან. მოგეხსენებათ, ქართული ემიგრაციის დიდი ნაწილი ან თავშესაფარს ითხოვს საფრანგეთში, ან პოლიტიკური წოლილის სტატუსი აქვს. ამ პირველისთვის არისკოა დააფიქსიროს თავისი მისამართი, რასაც ითხოვს ანკეტა, ხოლო რაც შეეხება იმ ადამიანებს, ვისაც პოლიტიკური წოლილის სტატუსი აქვს, მას არ იცავს საფრანგეთის ხელისუფლება, მხოლოდ საქართველოს ტერიტორიაზე. ეს ანკეტა, რომ შეავსო და ჩააბარო, საჭიროა საქართველოს საელჩოსთან ურთიერთობა. ქართული ოცნების წევრი არა ვარ, არ დამცავდა წევრობა, მაგრამ ხშირად დავდიოდი მის მიტინგებზე, სადაც იყო, სადაც შემეძლო, თბილისში იყო, რუსთავში იყო, ხშირად და ძალიან ახლოს დგას ჩემთან, ჩემ იდეებთან, მაგრამ სამწუხაროდ მომიხვდა დატოვება ქვეყნის.